უმრავლესობის წევრი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ნოდარე ბანოიძე. გამარჯობათ ბატონო და ძალიან დიდი მადლობა მოგწადით სტუდიაში და გადაცემაში მონაწილეობით. აი, ჩემთვის პირადად როგორც ჟურნალისტისთვის პროფესიულად ყველაზე მეტად საინტერესო იყო მედიასთან დაკავშირებით პრეზიდენტის მიერ გაკეთებული აქცენტები, მედია თავისუფლება, დემოკრატიული სახელმწიფოს ერთ-ერთი გარანტორი და განსაკუთრებით მომეწონა ის, რომ პრეზიდენტმა ხაზგასმით აღნიშნა, არ უნდა ჩაერიოს არც ერთი მაღალჩინოსანი მედია საქმიანობის უბრალოდ იმ წუთში ზუსტად ციტირებას ვერ ვახდენ, თუმცა ეს იყო პრეზიდენტის გზავნილი და თქვა, რომ ასევე არ არის სასურველი დახასიათება სხვადასხვა მაღალჩინოსისაგან მედია საქმიანობის. აი, თქვენთვის პირადად რა იყო ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი დღევანდელ გამოსვლაში, ბატონო ნოდარი? ფიქრობ, რომ დღევანდელი გამოსვლა იყო ძალიან საინტერესო. ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნო იყო ეს ფორმატი, რა ფორმატიც იყო. დღეს ძალიან გვაყოფილი და ბედნიერი ვიყავი, რომ ამ დარბაზში ერთად იყო მთავრობა, იყო პრეზიდენტი, იყო შეერთებული და ასე შემდეგ. ესეთი და ამაში შეთანხმები, რომ ეს თქვათ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი თქვათ ნაბიჯი იყო გადადგმული და კარგი არის ეს ასია. მეორე, მე განსაკუთრებული აქვე ყურადღება, რა თქმა უნდა, მიაქცია ყველა მიმართულებას, განსაკუთრებით ეკონომიკის მიმართულებას, რაც იყო პრემიერმას თქვა, ახლა როცა კიდევ ერთხელ თქვა, გაიმეორა თქვენს, რომ ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ 4 ძირითად მიმართულებას, რომელიც დასახელებულია მთავრობის მიერ, მე ასევე გავუსვა ხაზი, იმასაც, რომ კარგია, რომ ასე თქვა, ეკონომიკის ლიბერალიზაციისაკენ მიდის თემა, კარგია, რომ რეგიონებისკენ უფრო მეტი თქვა ყურადღება იქნება, კარგია, რომ იქნება ბიზნეს ჩართულობა და ასევე რასაკვირველია განათლების სისტემის რეფორმაზე. ამიტომ, როცა ყველა შტოს აქ თანხმობა მასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, ახლა აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური პრემიერია და ასეთ ინიციატივებს მისგან უნდა გაჟღერდეს და ასე უნდა საინტერესო იყო თქვა პრეზიდენტის ხედვები ასევე ამ მიმართულებით. მე ეს ვიტყოდი, რომ თქვა მედიის მიმართულება თუნდაც თქვენ კენ დაიწყეთ, მე ფიქრობ და არათუ ფიქრობ არამედ მე მგონი არ იქნება შორს თქვა ჭეშმარიტი აზისგან, რომ საქართველოს მედია თავისუფალია და რაიმე რისკები ამ მიმართულებით არ არის. ახლა მედია ჩვენ მედიას რა როლიც აქვს, რა ფუნქციაც აქვს და ასევე ჟურნალისტები არიან დაცული კანონითაც და მე პირადად ჩემთვის თქვა ეს პროფესია ძალიან ესეთი პატივსაცემია და ძალიან ძიმი პროფესია, თქვენი პროფესია და ახინა გამიმდინარე თქვენი თავისუფლება მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ მიმართულებით ერთ-ერთი წარმატება ამ ხელისუფლების ისე რომ ჩვენ ნამდვილად არის პატივსაცემი, მე ამას ყოველთვის გრძნობ, თქვენ გადამადლობა თქვენ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ყოველთვის თან ახმახართ მოგზანდეთ ეთერში, რაც არ უნდა ასე ვთქვათ, არასასიამოვნო თემა იყოს უმრავლესობისათვის ზოგადად, მაგრამ ვერ დაგეთახმებით, მე პირადად სამწუხაროდ, თუმცა ჯერჯერობით ჩვენთან პირადად ტელეკომპანია რეგიონში არა, მაგრამ რისკებს ერთგვარად მე ჩემი აზრით ხედავ, თუმცა ხო კონკრეტულად ამაზე არ ვისაუბრებ. ასე რომ ჩემი სიყვარული უნდაც ყოფილი ორივე პრემიერის მიერ ძალიან ცნობილი გამონათქვამები იგივე მედია საქმიანობის, მედია საშუალებების, თუნდაც არედაქციო პოლიტიკის შეფასებისას, თუმცა კარგია, რომ პრეზიდენტმა დღეს ეს ხაზგასმით, ასე რომ ვთქვათ, არ მოიწონა და კარგია, რომ ახალი პრემიერ-მინისტრიც გიორგი კვერეკაშვილი ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არაკეთებს რაიმე მკვეთრ განცხადებებს მედია. მეგონი სიტყვა ჯერჯერობით ძაბოჯერი ხვალე და მეგონი ეგ სიტყვა ძალიან კარგი შემოწმება და ბატონო და ეკონომიკას რომ დავუბრუნდეთ ისევ და შემდეგ სხვა გზავნილებზეც ვისაუბროთ. პრემიერმა აღნიშნა ისიც, რომ უკაცრავად პრეზიდენტმა საგარეო ფაქტორებზეც გაამახვილა ყურადღება, როცა თქვა, რომ 2015 იყო ეკონომიკურად ძალიან რთული წელი ქვეყნისთვის, რუსეთ-უკრაინის ომი, ასევე დაძაბული პოლიტიკური მდგომარეობა რუსეთ და თურქეთს შორის. აი, თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრჯერ საუბრობდით თქვენ, მაგრამ ერთგვარად ეხლა რომ გავაკეთოთ 2015 წლის შეფასება, ეთანხმებით პრეზიდენტს აი ამ მიმართულებით და ასევე იყო საუბარი საბიუჯეტო სახსრების გაცილებით ეფექტურად ხარჯვას ახსენა პრეზიდენტმა? აი, რას ფიქრობთ? კი ბატონო, ორივე მიმართულებით 2015 წელი მძიმე წელი იყო, ეს არ იყო მძიმე წელი მხოლოდ საქართველოს, ეს მთელი რეგიონის მძიმე წელი იყო. კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ, ძალიან მალე ვიტყვი, რამდენიმე ფაქტორს, ერთ-ერთი დოლარის გამყარება ყველა სხვა ვალუტასთან და ჩვენ დოლარზე მიმული მათ გარკვეულ წილად, იმიტომ ძალიან დიდი ასესხების წილი თქვა დოლართან მიმართებაში. ეს ერთი, მეორე ის, რომ თქვა იმ რეგიონში, სადაც ჩვენი საექსპორტო პროდუქცია გადიოდა, თქვა ძირითადში ყველგან პრობლემა შეიქმნა. იქ სადაც ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც თავიანთი ოჯახების გადმორიცხვებს ახორციელებდნენ, იქაც სერიოზული პრობლემა შეიქმნა, ეს იყო რუსეთი, უკრაინა, საბერძნეთი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გვქონდა ძალიან ძიმე დანაკარგები და ახლა ჩვენ 1.200 მილიონი მაინც დავკარგეთ ეკონომიკის კუთხით, ეკონომიკის მიმართულებით, რამაც თავისთავად ესე იგი მოხვა
ამას ვალუტის თქვათ გაუფასურება, ეს არ იქნებოდა ესე მტკივნეული, იმიტომ რომ ინფლაციის თქვათ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იყო ინფლაცია, თუნდაც ისო ჩვენ 9.5 მილიონი მოსახლე ადამიანს აქვს თქო $100 სესხი, 9.5 მილიონი ადამიანი ერთი არ არის ოჯახში რამდენიმეა, ამიტომ ძალიან მძიმეა ჩვენი დოლარიზაციის მომენტი და ამან რა თქმა უნდა მძიმე დარტყმა მოგვაყენა. ახლა ექსპორტის შემცირება ძალიან ხშირად არის ხომ საუბარი, ჩვენი ოპონენტები ამბობენ რომ თქვათ რატომ მიები თქვათ რუსეთს და ექსპორტი, ჩვენ ექსპორტის მიმართულება გაზრდილი გვაქვს ევროკავშირის ქვეყნებთან მიმართულებას დაახლოებით 12% არის გაზრდილი. ჩვენ ძალიან კარგი იქნა ხელისუფლებამ რომ ალტერნატიულ ბიზნესს მიცა, თუნდაც არასტაბილურ რისკიან ბაზარზე შესვლისა და ბევრმა კომპანიამ ახლა ბუნებრივია ზოდ რუსეთის და სხვა ასეთი თქვათ ბაზების მიმართულებით სერიოზული თქვათ ისე ვიტყვი ახეირინახა ასე თქვათ და მათ საშუალება მიეცათ გაერისკათ. ახლა ბიზნესი ჭკვიანია, ის თქვათ რისკავს, რისკია, რისკი თანახლავს ბიზნეს და ბუნებრივია. ამიტომ ჩვენთვის იყო ეს ძიმე წელი იყო, არ იყო მსუბუქი წელი. კარგია რომ წელს ბიუჯეტი შესრულდა გასულ წელს, კარგია რომ თქვათ თანაბარი ხარჯვა იყო ბიუჯეტის შედარებით. რა შეეხება, აბაში აბსოლუტურად ვეთანხმები თავრობის მეთაურსაც, თორსა მან თქვა რომ ჩვენ ახლა ის საგადასახადო თქვათ რეფორმას აპირებს, სერიოზული რეფორმას თავრობა და ამას ასაკურველია მოხდება გარკვეულწილად ისეთი ხარჯების შემცირება, რომელთა გაუწევლობა არ იქნება მძიმე. ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყოფი მოსახლეობა გვაქვს. ამდენი სოციალური ხარჯის გაძლება ისედაც ძნელია, საყოველთაო ჯანდაც ვიღოთ იგივე სოციალური, თქვათაც ძალიან ბევრი მიმართულება საკმაოდ ძნელია, ესეც კარგი იქნებოდა რომ ჩვენ უზრუნველყოფილი მოსახლეობა ყავდეს, რომელიც საშუალება ექნება დაეზღუდოს აქვე სხვადასხვა კომპანიებში, აქედან გაუდნენ ეს ნახა მიმართებოდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მაგრამ ის რომ საერთო ჯამში ჩვენ ადმინისტრაციული ხარჯების კუთხით გვაქვს ან სულ ისე სასიამოვნო მდგომარეობა, განსაკუთრებით კიდევ ადგილებზე, სხვაშორის ერთ-ერთი მმართველი როცა პრემიერი ლაბარაკობდა დღეს კიდევ პრეზიდენტს მიერ გაზიარებული იქნა რომ რეგიონებში სხვა საქართველოა დაახლოებით ასე თქვა, ამაში ესეც არის რომ ჩვენი ბიუჯეტების დიდი ნაწილი არ მიმართება იქ სადაც საერთოდ მოსახლეობის ინტერესია და ხშირ შემთხვევაში ასეთი ხარჯები საუბრობ მეც ვფიქრობ ეფექტური ხარჯვა აუცილებელია. ჩვენ ხათაშორის ახლა შემოგვაქვს ძალიან ბევრი სისტემა, ეს ღიაობა არის განსაკუთრებით კარგი, ერთ შეიძლება არ უკავშირდება ეს ღიაობა არის განსაკუთრებით. ჩვენ აი წინა ერთი ორი დღის ორი კვირის უკან დაახლოებით ჩვენს კომიტეტში, საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტში ქონდა ჩვენ ეროვნული ბანკი იყო, ეკონომიკის სამინისტრო იყო, იყო ფინანსის სამინისტრო, სადაც ერთად უცხედი ჩვენ და ოპოზიცია. ეს იყო ძალიან სასიამოვნო, მე ძალიან ხშირად ვეუბნები ხოლმე ჩვენს ოპონენტებს რომ ჯობს ამ ეთერში უნდა იკამოთ, რა თქმა უნდა დებატებში უნდა იყოს, მაგრამ როცა ეთერში არსობრივ საკითხებზე ლაბარაკობ, რამოდენი ჯობია, ესენი ამაზე ჩვენ უნდა ვილაბარაკოთ, ზოდ ისე შეხედოთ, სადაც თქვენც იქნებით გონებრივია, მაგრამ ჩვენ გვექნება საშუალება ძალიან მშვენიერი შეხვედრა გამოგვივიდა და თქვით რომ ყოველ ორ კვირაში თქვენში ერთხელ შევიკრიბებ, სხვადასხვაგვარად ჩვენ დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი მთავრობის კონტროლის პარლამენტმა პირველად მოეწყო ჩვენს კომიტეტში შეიქმნა ქვეკომიტეტი სამუშაო ჯგუფი, თავრობა, აუდიტის სამსახური, ჩვენ ერთად დავიწყეთ იმ პრობლემების განხილვას, სწორედ ეს არის არსი გამოსავალი, რაც მეტი საჯაროობა იქნება, რაც მეტი თქვათ კონტროლი იქნება საპარლამენტო კონტროლი, რაც მეტი თქვენ გეკნებათ ინფორმაცია და თქვენს მოგეცემათ ანალიზის საშუალება და ასევე სხვის მიეცემათ ანალიზის საშუალება, ღია საზოგადოებაში ნაკლები შეცდომები შვება, რადგან ყველა ჩვენ ადამიანის კი ცდება. დიახ, აი თქვენ ახსენეთ რუსეთი და პრეზიდენტი გამოყო დღეს გაზპრომის თემა და თქვა რომ ეს არ არის მარტო ენერგეტიკა და შესაძლოა პოლიტიკური რაღაცაც იქნას შემდეგ ეს რუსეთისგან გამოყენებული, ეს არერთი მაგალითი პრინციპში არა მარტო ჩვენ მსოფლიომაც ძალიან ბევრჯერ ნახა. თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად? აი პირადად მე და ჩემს მაყურებელს არ ვიცით თქვენი აზრი ამ გაზპრომის თემასთან დაკავშირებით. სხვაშორის გაზპრომის თემას დაკავშირებით მე ვიყავი თითქოს ყველა შეხვედრაზე და ესეთი ცნობილი შეხვედრა რომელიც ენერგეტიკის სამინისტროში მოხდა, სადაც რამოდენიმე პარლამენტარი ვიყავით და სადაც იყო ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და იყო ექსპერტები. ჩვენ აქ მოვისმენთ საკმაოდ სრულყოფილი ინფორმაცია და უფრო ნაკლები კითხვა მაქვს ამის შემდეგ, რადგან ჩვენ ნახეთ თქვათ ის რომ თქვათ აზერბაიჯანიდან გაწოდების პრობლემები, როცა პიკური სიტუაციაა, ეს არის მართლაც ტექნიკური პრობლემა და აღიარეთ თუ აზერბაიჯანი რომ მასაღაც ვითარებაში არ შეუძლია თქვათ რაღაც რაოდენობა, რაც ზამთარში უნდა, მას შეუძლია მთლიანად წლიურად, რაც აქ თქვათ სახელშეკრულებულ ვარგვალდებულებას მოაწოდოს, მაგრამ ჩვენთან დაახლოებით 3-4-ჯერ 4-ჯერ იზრდება, როცა ზამთრის პერიოდია, თანაც ახლა მოგეხსენება ჩვენ აქ ის გვაქვს ელექტროსადური, რომელიც ასევე ესე გაზით მარაგდება, ასევე ის რომ
ну бахуджи ехан система, ესე იგი ვერ ვერ და ვერ გაატარებს დამატებით მოცულობებს, ამიტომ ალტერნატივის ზემნა ბუნებრივია. ბატონო, და თქვენ ყოველთვის აფიქსებთ თქვენს გასხობულ მოსაზრებას. ძალიან წარეთ, ასე რომ ვთქვათ, მწვავე თემებთან დაკავშირებით. გასპრომს ეთანხმებით? არა, კიდევ ერთხელ მე ვეთანხმები იმ პოზიციას, რომ ეს არის ძალიან საფრთხილო თემა. კი ბატონო. ეს უნდა გაკეთდეს ისე, რომ იყოს აბსოლუტურად მეტი ინფორმაცია. შეიძლება გაგკოუცილათ ინფორმაციის სიმცირემაც გამოიწვია. ინფორმაციის სიმცირემაც გამოიწვია, თქვათ, გარკვეული კითხვები. აი მაგალითად, როდესაც მოლაბარაკების თქვათ შესახებ რაც დაიწყო ენერგეტიკის სამინისტროსა და თქვათ გასულ შორისო, თქვათ პირველი ინფორმაცია სხვა წყაროდან გავცელა, მოგვიგები ამ დროს იბადება კითხვა და ამ დროს მე რას მოვისმინე, მაგალითად ჩვენ მე ეს ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი ვარ და ჩვენ მაგალითად კითხვა დავუსვით, ოფიციალური პასუხი მივიღეთ. თქვათ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს გავასაჯაროთ. ოფიციალური პასუხი იყო, თქვათ, რა ტექნიკური მიზეზები იყო და ეს იყო, რომ თქვათ, ის კითხვები, რაც შემდეგ დაისვა, ამ კითხვებს უპასუხეს. თუმცა ისო შემდგომ ამ ჩვენი წერილის შემდეგ გახდა ეს გაჩნდა მოსაზრება, რომ თქვათ, გასტრომის ჩართვა აუცილებელია მთლიან სისტემაში, რადგან მართლაცაცია თვითონ აზერბაიჯანი ყიდულობს გასტრომისგან გაზს. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ კითხვები კიდევ ქონდა, ეს კითხვები სულ იქნება ბუნებრივია და მე ვთვლი, რომ აქ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა იყოს, რაც შეიძლება გავიდეს ინფორმაცია, თუმცა არსებობს ინფორმაცია, რომელიც შეიძლება საჯარო არ იყოს და თქვათ საზოგადოების ინტერესებისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გასტრომის თემაზე კარგია, რომ საუბრები იყო, კარგია, რომ საზოგადოებამაც თავის დაინტერესება აჩვენა, თუმცა ამის პრევენცია მე მგონი არ იყო დიდად საჭირო, რადგან პირველად მივიღე მე ყველა ინფორმაცია, მოწესრიგებული ამ შეხვედრას, ის ტექნიკური საკითხებიც იყონ, ყველა ექსპერტი, რომელთა ერთი ნაწილი თქვით გარკვეულწილად ოპოზიციური განწყობილების არ, მე ოპოზიციური განწყობილებაში ვამბობ, რომ კრიტიკული განწყობილების არ, იქოს არა არასოდ აქ მიხმარა ეს სიტყვა, ისინიც მათ შეფასებებს იყო ადეკვატური. მე არ ვარ სპეციალისტი ამიმართულებით, მაგრამ ვარ პოლიტიკაში, ვარ პოლიტიკოსი და მე მივიღე საკმარისი ინფორმაცია იმ ადამიანებისგანაც, რომლებიც კიდევ გამოირჩევიან თავისი გარკვეული კრიტიკული მოსაზრებით. აი და ეკონომიკური კუთხით რომ ამოვწროთ, 2016 წელი ასევე არ იქნება მარტივი, პრეზიდენტმაც აღნიშნა ეს ეკონომიკური კუთხით. აი თქვენ ზოგადად რა შეგვიძლია თქვათ? ხო, ერთი რამ ვთქვათ, ახლა 2016 წელში ჩვენ გვაქვს სტრუქტურულად უკეთესი ბიუჯეტი, ანუ უფრო მეტად პროგრამული ეს ბიუჯეტი, ვიდრე იყო წინა სხვა ბიუჯეტები. ვფიქრობ, რომ რაც ყველაზე რაც უნდა იქნას დაძლეული წელს და რაც არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. წელს ჩვენი მთავარი გამოწვევა იქნება, რომ ეს კაპიტალური ხარჯები გავწიოთ, რაც შეიძლება დროში მალე. მე კაპიტალურ ხარჯში გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს ავტობანის მშენებლობა და სხვა ასეთი მშენებლობა, სადაც თქვა ინფრასტრუქტურული თქვა პროექტებია. ასევე მნიშვნელოვანი თქვა მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება ისიც, რომ ჩვენ შევძლოთ ინვესტიციების მომაზრით, აი მოკლე ხანში მე არ მიდეს და ვანოსებ თავრობა დაანონსოს, რამოდენიმე მსხვილი ინვესტორი აპირებს საქართველოში მსხვილი ინვესტიციის ჩადებას, რომელიც ახალი ინვესტიციებია, ის ხელშეკრულებები რაც იყო 2014-15 წლის. ხო, არის, ხო, ამიტომ უბრალოდ მე რამოდენიმე თათბირზე ვიყავი, სადაც ამის შესახებ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ჩემი გასაჟღერებელი ამეთავზა იმიტომ, რომ ეს ნიუანსები უნდა და ნიუანსები თვითონ უნდა თქვას ამ ხელშეკრულებაში მონაწილე ადამიანებმა. არის ისეთი ინვესტიცია? ყოფილი არ შეიძლება იყო იმ ქვეყანაში, სადაც ასეთი ინვესტიციები მდგომარეობს. არის ცნობილი ხა ინვესტიციები. რა თქმა უნდა, მაყოფილი ვარ იმ კუთხით, რომ ძირითადად ჩვენ დავიწყეთ სწორედ იმ ძირითად მიმართულებას. თავისთავად პანაცია არ არსებობს, თავისთავად ვერც ლარი გამყარდება, თავისთავად არც ეკონომიკური კეთილდღეობა მოვა. ჩვენ რომ ამ ტემპებით ვიარეთ, რა ტემპებით ეხლა გვაქვს, ჩვენ მოუნდებით რამდენიმე ათეული წელი იმისთვის, რომ დღევანდელ დონეს თქვათ ევროპისას დავეციოთ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი ტემპები, ეს ტემპების მიღწევა სჭირდება. ეკონომიკა არის ძალიან რთულია. ეკონომიკა არ არის დამოკიდებული ადამიანების თქვა სისტემა უნდა იყოს აწყობილი, სწორედ მნიშვნელოვანი იყო ასეთი ღონისძიება, რასაც როცა ინსტიტუტები აწყობილია. დღეს ეხლა ყველა პრაქტიკულად თქვენ იყავით თითქმის პირველი. ყოველ შემთხვევაში მე რა ინფორმაციაც მაქვს, ვინც ასევე შიდა ფაქტორებზეც და შიდა მე დავარქვი შეცდომებზეც ისაუბრეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ იქ იყო თუნდაც შენელებული ტემპი, ყო რამდენიმე არასწორი, არაკოორდინირებული მუშაობაც ახსენეთ. აი ეხლა როგორ იქნება 2016-ში, როგორ ფიქრობთ ამ კუთხით? კიდევ ამბობ, რომ ამ კუთხით ველოდები უკეთესს, იმიტომ რომ აი ახლა პრემიერ-მინისტრის მიერ შეცდომებზეა, ეს მიერ შეცდომებზეა, აი ერთრამეს შეცვლამ კი არ გამოიწვია, არამედ იმ პრიორიტეტებად აპრიორიტეტებს დადგა. პირველი ის ოთხივე მიმართულება, რაც გააჟღერა მთავრობა და გააჟღერა პრემიერმ, ეს ეხება ჩვენი ქვეყნის
უმთავრეს თემებს. ანუ აღმოჩნდა რომ პრობლემები გვაქვს. თავრიდან დაიწყო მეზობელი ეკონომიკაში, ლიბერალიზაციაში, საგანმანათლებლო სისტემაში, რომ პრობლემა გვაქვს, რომ არ არის ბიზნესმენები ჩართული და ბიზნესასოციაციები ამ პროცესში. პრობლემა განათლება, უზარმაზარი პრობლემა. ჩვენ სანამ არ გამოვშვებთ, ანუ რაღაც ხატოვანი სიტყვა შეხმარა მაშინ პრემიერმა, რომ ჩვენ ესე იგი უშვებთ ადამიანებს, რომელიც განწირულიანი ისო სასახლეებში, ისო რეგიონებში ჩვენ თუ არ ჩავხედეთ, არ მიხედეთ. რეგიონები არის ესე იგი რა, ელემენტარად რეგიონები გახდა დიდი ნაწილი რეგიონებისა, გახდა შესანახი, ანუ თქვათ ადმინისტრაციების შენახვა უფრო ხდება, ვიდრე თქვათ იქ რეალური პრობლემების გარდა. რაც კეთდება, ეხლა რო გააკეთეთ ასეთი ანალიზი, რაც კეთდება მუნიციპალიტეტში, დიდი ნაწილი კეთდება არამედ საკუთარი ბიუჯეტით, არამედ კეთდება ცენტრალური ბიუჯეტიდან დელეგირებულად. ეს თუ არ გამოასწორებს, სანამ და იქნება ეს აღარ უყოთ იმ ადამიანს. თუ ვინმე ეტყვის, რომ პარლამენტის აქ ფუნქციონირება იქნება ქუთაისის საშუალო, ესე ქუთაისი ხავს განწირული იმ მდგომარეობისთვის, ამ მდგომარეობაში ჩვენ ვიყავთ პირველი 6 წლის განმავლობაში, სადაც შეიძლება თქვა ბინის ქირა იყო უფრო ძვირი, ვიდრე ახლა. რა თქმა უნდა, ქუთაისის სხვა ესე იგი მსხვილი პრობლემა კიდევა. პარლამენტმა უნდა იმუშაოს. ამას მუშაობა არ ქვია. შეუძლებელია კიდევ ამ რო თქვა სულ იყო გზაში, კომიტეტში ვერ მუშაობდე, აი ეს ჩვენ ერთხელ სამუდამოდ უნდა დავუმთავროთ. დავიცი, აქ არის პარლამენტი, თუ იქ არის პარლამენტი. იქ სადაც არის პარლამენტარები არიან ბალბალბალბალბალბული, არა იმოგზაურონ აკეთიგით. არამედ დაждდნენ, სხვაშორის მე სულ ხოცები ხო ჩვენს ოპონენტებსო. მოდით ამ შენობაში ვიმჯეროთ, ამ შენობაში ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ არის მათ შორის ძალიან ბევრი გამოცდილი ადამიანები, რომელსაც შეიძლება ფასდაუდებელი ჩევები მოგცეს. არა იმიტომ რომ ვთქვათ, ოპონენტის თვალი სხვა რამ ჩანს, სხვა სამყაროსაც, თუ ერთმანეთზე დღეს ვაჟურს, ყველა გამოსვლას უმეტესობას, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, როდესაც გამოდის ოპოზიცია და გამოდის ვთქვათ ხელისუფლების წარმომადგენელი, იქ ვთქვათ გარკვეული ტონი შეიძლება სხვა იყოს, იმიტომ ეს ბუნებრივად, თუმცა ზოგადად ის, რომ ყველა მიესალმება იმას, რომ ვთქვათ გარკვეული ამოძრავება, ოპოზიცია იმისა კრიტიკა უნდა კრიტიკული უნდა იყოს, აბარა მე ცოტა ოპონენტი ოპოზიციაში აქ ვიმიღავი, იმ დროს უფრო კრიტიკული ვიმიღავი, მიმართულებით პასუხისგებლობა არ ქონდა იმდენი. აჰა. და სწორიც არის ამაში, ამ დროს პასუხისგებლობა არ გვაქვს, ამიტომ შეიძლება თქვა ესეთი ფრანსები, რომელზედაც თქვა იმდენად არ იყო, თუმცა შენს ხელისუფლებამაც ამ ფაზებს უნდა დაიჭირო, ისაც უნდა გამოიყენო. მე კიდევ ვამბობ, რომ დღევანდელი დღის სწორედ ამ კუთხით ვარ კმაყოფილი. დღეს იყო აი მართლაც ეს იყო პოლიტიკა, როგორც უნდა იყოს პარლამენტი, როცა სადაც არის პრეზიდენტი, არის თავრობა. არის თავრობა, იქ იყო. უკმაყოფილო თუ ხართ ბატონო, და დღევანდელი დღით რაიმეთი? არამშდაროს უკმაყოფილო რაიმეთი? ან კითხვა თუ დაგჭირდა პრეზიდენტი? ყველაზე, არა, ყველაზე ბედნიერი დღე მქონია, აი ყველაზე ბედნიერი დღე, თქვენ თავს უთხრათ, რომელიც მქონია ცხოვრებაში, იმ დღესაც აღმოაჩენთ, რომ ყველაფერში არ იქნებით ყველაზე ბედნიერი დღეს და ეხა ბუნებრივია ის რაც იყო. დღევანდელი დღეს საქართველოს დაინახა, რომ თქვა ინსტიტუტები მუშაობენ, უთიეთ პატრიციემა, ისო პრობლემებია. აი შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ ამ ყველა გაწუხა სასამართლო სისტემაში. ირაკლი ღარიბაშვილის პირადად როგორც პიროვნების, არ ვიცი როგორ თქვა, გამოჩნდა და ეხა დღეს ყველა ხალხი ასე ვსაუბრობთ, რომ პოლიტიკური დათვალიერება, ბატონო ირაკლი ყველაზე მძიმე წლებში ძალიან მძიმე შრომა ჯახცია, როდესაც იყო ჩვენი ესე იგი მთავრობის მეთაური და მანამდე იყო შინასაკუთრების მინისტრი. პირადი ახირება, ასე დავაფასე. მაგრამ კიდევ ვარ, მე ასე სიტყვებს არ ვიყავ. ყველა დროს მოაქვს თავის გამოწვევები. ეს დრო შეატრიალა უკან და დააყენა 2013 წელს, როცა ხელისუფლების გადაბარება ხდებოდა, უმძიმეს წელი იყო ეს წელი. ესეთი რამ შეიძლება ვერ გაეჟღერებინა, თქვა ბატონ პირიქაშვილი ლოყოფილიყო იმ დროს. ამიტომ მოდის ყველაფერი. რაღაც ჯობია ცოტა ადრე დაიწყო, რაღაც ის დრო მოდის. ამიტომ სწორედ ჩვენ შეგვიდა, სადაც თქვენ თუ მოусმენდით ვთქვათ თვითონ კოალიცია შემოვიდა ფრაქციების გამოცდასაც. ხო, არისო ეგვარევანი, არისო ეგვარევანი, არისო ეგვარევანი, ყველას ჰქონდა თავის ვთქვათ თავის განსხვავებულობა, სწორედ ამ განსხვავებულობაში, იმ საერთო შეერთებაში
არის ჩვენი ჩვენი ორგანიზაციის განსხვავებული ძალები უნდა კითხო ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა იგივე სოციალურ ქსელებში და პირადად მეც ძალიან ძალიან ცუდად მომხვდა იოლად რომ ვთქვა ყურში იგივე დაუნის რაღაცა ის სიტყვა და სოციალურ ქსელში ძალიან დიდი ჯგუფი ადამიანების სიტყვა დეპუტატისგან ბოდიშის მოხდა თუნდაც აი ამ დავადებული ადამიანების გამო აი რა იყო ეს თქვენი აზრით ფიქრობ რომ უმალოსობის სახელი ბატონო ვოლსკი ძალიან ლაკონიურად და ძალიან ასე ვთქვათ, მეზომილად თქვა ეს, თქვამანი ხმარაფაზე, რბილად რომ თქვათ და ასე შემდეგ. Ну, ახლა ასეთი გამონათქვამები, რა თქმა უნდა, არ ვარგა. მე ვიცნობ ძალიან დაუმისიდრებს დავადებულ, ძალიან ბევრჭკვიან ადამიანს, რომელიც ისევე მიყვარს, როგორც ნებისმიერი სხვა ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ამიტომ აქედან გამომდინარე. ახლა ეს ალბათ ალბათ კი რა ვიცი. თუნდაც პირადად ვთქვათ, ბატონი გო გამოსილი ადამიანია, მან ახლა საათო ალბათ თვითონ უფრო გააკეთეს. კიდევ ბატონი ვოლსკი. ბატონი ვოლსკი, გიორგი ვოლსკი დღესაც ბზანა გიაურბაც კი ამასთან დაკავშირებით. მან თქვა ყველა ჩვენი სათქმელი რომ მაგალითად ჩემთვის პირადად არ იყო ძალიან სასიამოვნო. ჩემთვის ძალიან ღრმა პადუსაცემი ადამიანისგან თქვა და ამ ფრაზის მომასწრე დანარჩენი ყოლას გვაქვს ჩვენი აზრები და ჩვენ აზრებს თავისუფალი ვართ ასე თქვა მაგრამ ეს მე კიდევ ეს გიამის თქვა ძალიან ჩვენი სახელი თქვა ეს და გასაგებია რომ ეთანხმებით ვოლსკის ამგვარად ხდება ბოლომდე სასამართლო პროკურატურა შინაგან საქმეთა სამინისტრო განსაკუთრებით საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებითაც ისაუბრა პრეზიდენტმა მაგრამ რეფორმები რომელიც აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მე არ მინდა სიტყვა დაპირისპირება თუმცა ერთგვარი დაძაბულობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და პრეზიდენტ შორის თქვენ როგორ ფიქრობთ არ ამდენად არის სწორი ეს იყოს დაძაბულობა ყველაზე მთავარი თქვათ მომენტი აქ იყოს ისო დაძაბულობა პრეზიდენტსა და საბჭოს შორის. თუმცა საბჭოს განცხადებები მაგრამ მე ვიგო უფრო მეტი პრობლემა აქვს ვიდრე თქვათ ეს პრობლემა, როდესაც პრეზიდენტის განცხადებას თქვათ საპასუხო თქვათ განცხადება მოყვა, მე ვფიქრობ რომ იქ უკვე რაღაცები აშკარად პრობლემებია, სერიოზული პრობლემებია. ქაბატონმა ცულკიანმა მეც ახან უსვეთ კომენტარს თქვა რომ კარგია რომ ჩვენი ხედვები რეფორმის გაგრძელებას დაკავშირებით დაემთხვა, შეიძლება ჩვენ ძევალი ვიყოთ რაღაც სიტუაციის და აქედან გამომდინარე ფიქრობ რომ აქაც ესე იგი პრეზიდენტმა გააჟღერა იგი მოსაზრებები რაც მე თუნდაც მომისმენი იუსტიციის მინისტრიდან აქ ჩვენ რომ ნახოთ ისინი მოდელი რომელიც გამორიცხავს სხვადასხვა ხო აი ამას თუ ეთახმები იგი მოსამართლე და დანიშნვის წესი და მე შეიძლება თქვენი პროფილი არ არის ახლა მაგრამ საკმაოდ ისეთი პოლიტიკური ზოგადად იქ სადაც არის ესეთი ინსტიტუტები მსლავი ინსტიტუტები რომლებთაც ჭირდება სტაბილურობა ხანძლივი ვადით თქვა დანიშნა პირიქით არის სასურველი ზოგადად მაგალითად თქვა გენერალური აუდიტორი ვერ ქვეყანაში არის 10 წლით ხო ჩვენ ეს ვფიქრობ ჩვენთან ის ფუნქციონირება და ცოტა არ იყოს გასაზრდელი აქ პრობლემა ის კი არა რომ თქვა 10 წელია ბევრი აქ არის პრობლემა სხვა რამეა პრობლემა და ეს პრობლემა ასობრივად უნდა გადაიჭრას უნდა და ჩვენ არ ჩვენ მივიღეთ ცუდი მოცემულობა ეხლა ორი მომენტია სასამართლოს დაუკიდებლობა მართლაც უნიშნელოვანია რა ვიცი მიდიხარ სამართლოში რა მნიშვნელობა გქონდა დღეს თქვა უმრავლესობაში ხარ ხვალი მას იქნება ოპოზიციაში შენ თავი თუ გინდა დაიცვა უნდა შექმნა სისტემა რომელიც ერთერთი მთავარი გარანტია ხო რა საგულია და ხო ამიტომ ამ შორის და როცა თან თქვა ისმენ თქვა ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა სასაზარს ეხება პროკურატურას აქ მე თუ მე მგონი ზუსტად მეტყვი თქვა რომ ესე იგი საგოგრორო საბჭოს ცოტა მეტი ფუნქციები ჰქონდა პროკურატურის დაკავშირებით ეს არის სპეციფიკური თემა თქვა შეიძლება მიუასებს და მაგალითად მე ჩემთვის არ მიცემ უფლებას რომ თქვა იმ მიმართულებაში სადაც მე ნიუანსებში თქვა ნაკლებად ვერ ყვევი თქვა რისკები ამ მოდელში ამაზე თუმცა ალბათ საინტერესოა რომ ეს ამონებით მოусმენ თქვა შესაბამისი ჩვენ შესაბამის კომიტეტებისას თქვა რა არის თქვა ამასთან მიმართულები და ასევე კიდე თქვა ყველა საარჩევნო სისტემა ძალიან მოკლედ და უნდა დავასრულოთ დიახ საარჩევნო სისტემა ახლა ფიქრობ რომ ეს სერიოზული ნაბიჯი გადაიდგა წინ ახლა გვათანაბრების მიმართულებით იმიტომ რომ ეს საკონსულტაციო სამართლის უარყოფილი იყო ჩვენ ისიც ვაპირებთ ამ გათანაბრებთან მიმართებაში ზოგადად არიან ადამიანები რომლებიც თვლიან რომ თქვა ახლა ის ჯოს პროპორციულ სისტემას გადასვლა ჩვენი შეთავაზება უმრავლესობის იყო რომ ეს გავაკეთოთ ახლა გათანაბრება და შემდგომ უკვე შემდგომი არჩევნები 2016 წლის შემდგომი ანუ ახლა თუ 2020 იქნება თუ თავის ვადაში დამთავრდა ხო შეიძლება რიგ არ შეიძლება იყოს თქვა ერთ წელში
თეორიულად არა თეორიულად ავიღოთ ხო თეორიულად შეიძლება თქვა ექსპერტიზაც ხო რამე მოხდეს ხო მაგრამ არ არის გამორიცხული არაფერი არ არის გამორიცხული აქედან ჩემი მე ვფიქრობ რომ კანონის მიღებას იყო პარლამენტში სერიოზული ჯგუფი რომელიც თქვა დამოვიდა პირდაპირ გადავიდა თურალესობაზე ლაბარაკი პროფესიულ არჩევნებზე მაგრამ ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთი რამ ჩვენ ხშირად შემოგვაქვს კანონი აი პრეზიდენტმა აღნიშნა რომ უნდა იყოს როცა საპოლიტიკური პარტია როცა მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილება შეუძლებელია რამე დაგეგმო თუ კი არ მოელაპარაკებ ოპონენტს სხვა 112 ხმა ჩვენ არ გვაქვს ბუნებრივია როცა უმრავლესობაში გინდა მიიღო პერაცოდლი 93-16 იქ აუცილებელია შეგათანხმება ქონდეს როცა ადამიანთა საკმაო ნაწილს ჩვენ საქმე პარლამენტში აქვს დაწყობა რომ ამით ძალიან მაგალითად მე არ ფიქრობდიაც რომ ძალიან სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს თქვა თლიანად თავი პროპორციულია ამიტომ ჯობს რომ ავიღოთ გარანტია იმისა რომ შემდეგი არჩევნები ასე იქნება ეხლა საინტერესო არჩევნები იქნება არ იქნება იო ჯერეთი 50% და მეტი საინტერესო იქნება იმ კუთხით რომ ძალიან გაიზარდა ბევრ შემთხვევაში თქვა არეალი გაიზარდა შემთხვევითი ადამიანის პოლიტიკაში შემოსვლა ოპორტული იქნება მაჟორიტარადი იმიტომ რომ დიდი აღალიდათ თქვა ჩემი რეგიონი ავიღოთ ეხლა ხარაგაული ბაგდადი და ზესტაფონის ამოდენიმე მსხვილი სოფელი. მე მახსოვს ხარაგაულში როდესაც ადამიანი როლს სათუ დერეკოვდა პოლიტიკაში, თქვა რაღაცა აქვს ნიუანსები მიიღო ხარდაჭერა. ამ არეალში უფრო ძნელი, ამიტომ უფრო მეტად ცნობადი, უფრო მეტად თქვა ხალხის გასაგებენაზე, ამიტომ ესეც არის პლუსი, თუმცა უფრო სირთულია ადამიანებისთვის, ამას ახლა ბევრი მუშაობა უნდა, რა არის დეპუტატი, რა მოვალეობა, ეხლა მე შეიძლება ჩემზე უკმაყოფილებები იყოს ჩემი ხარაგაულები ხშირად იქ არ ვარ მაგრამ მათმა იციან ჩემი რეჟიმი რა რეჟიმზე მე მუშაობ პარლამენტში მე ამეჩიეს იმიტომ რომ იქ უნდა ვიყო იქ მე კონფერენციებსაც მოვესწრებოდი სტუმებსაც მოვესწრებოდი და უცხოეთსნა მივდიოდი როცა ჩემი რაღაცა ჩემი პროფილი საქმეა ამიტომ ესეც არის თემა მე ვფიქრობ რომ ჩვენ კარგებს თავაზობ და კარგი იქნება თუ ოპონენტები ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილება შეგვიწყობა ხოლმე შემდეგი არჩევნები ჩვენ დავიზღოთ თავი და იყოს პროპორციული საერთოდ აღარ იქნება გეგმით. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ. ნოდა რებანოიძე გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, ინტერაქტივი შედეგები პირველი ბლოკის ბოლოს მაყურებელი